მუსლიმებში წელიწადში ერთხელ მოდის რამაზანი, რომელსაც ვემსახურებით მთვარეს, მთვარის რამაზანია. არის ესეთ რამე, ზის ამოსვლა დილას ჭალს საჭმელს მიღებთ საკვებს და საღამოს ზის ჩასვლისას მიღებთ ასე საკვებს. მანამდეც არ შეიძლება არანაირი წყალი, არა არც საკვები. ესე არ შეიძლება 30 დღის განმავლობაში არც გართობა, არც ალკოჰოლთან შეხება არანაირი 30 დღის განმავლობაში უნდა ვიყოთ, რასაც ქვია წყვილასთან ჩაბღაუჭებული. უნდა ვიყოთ ესე რომ მეჩეთში ლოცვები, ესე საღამოს ლოცვები არის დღეში ხუთი ნამაზი ქვია, ასე კიდე თარავის ლოცვები და ესეთნაირად ხდება მუსლიმებში რამაზანი.